ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეულს საქართველოს შეუერთდა. ჯანდაცვის მინისტრმა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა პრესკონფერენციაზე ანტიბიოტიკების რაციონალურად გამოყენებასა და მის გვერდით ეფექტებზე ისაუბრეს. დავით სერგენკო ექიმებს აფრთხილებს, რომ ანტიბიოტიკების არარაციონალურად დანიშნვას შესაბამისი რეაგირება მოხდება. ვიცენებურად მომიიღებენ ანტიბიოტიკს. ანტიბიოტიკი არ არის სიცხის დამწევი წამალი. მას აქვს კვლელის ფუნქცია, რომელსაც უნდა ქონდეს ბრძანება, ვინ მოკლას და ვინ არა. რაც შეეხება ექიმებს, ასევე მორჩილეს სათხოვარი მექნება ჩვენი კოლეგებისადმი, რომ ჩვენ ძალიან მკაცრად გავაკონტროლებთ ანტიბიოტიკების არამიზნობრივ დანიშნულებას. ანტიბიოტიკები ვიხმაროთ მხოლოდ ექიმის დანიშნულებით და არ მივყვეთ თვით მკურნალობას. მეორე თვითონ ჩემს კოლეგებს, რომ ჩვენ მივახციეთ იმას, რომ წელს წლევანდელი გამოცემა ყველაზე უფრო გავრცელებული, ეგრეთ წოდებული ჯიბის წიგნისა, ანტიმიკრობული საშუალებების რაციონალური ხმარების შესახებ, სენფორდის გაიდლაინი ნათარგმნია ქართულად, ყველა ოჯახის ექიმს, ყველა პირველად ჯანდაცვის ექიმს, ყველა გოსპიტალს ის ურიგდება უსასყიდლოდ. წელს ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეულის სლოგანია „გამოიყენე ანტიბიოტიკები ფრთხილად“. კამპანიის მიზანია ხელი შეუწყოს ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობას. კვირეულის ფარგლებში ექიმებმა ვიდეო მიმართვებით გაავრცელეს. ძვირფასო კოლეგებო, გთხოვთ განსაკუთრებული სიფრთხილით მოვეკიდოთ ანტიბიოტიკო თერაპიას. ვისარგებლებთ ატომური იარაღით ბეღურებზე ნადირობისას, მცირე ზომის ანთებითი პროცესების დასამარცხებლად, რადგან ხვალ შეიძლება ტუბერკულოზის საწინააღმდეგო თერაპია იარაღის გარეშე დარჩეს. ჩვენ ორგანიზმს ისინი ცუდისმეც არაფერს უკეთებენ, მაგრამ აუცილებელია მათი გამოყენება მძიმე ბაქტერიული ინფექციების დასამარცხებლად. ჩემს კოლეგებს ურჩევდი უკიდურესი სიფრთხილით გამოიყენონ ანტიბიოტიკები. ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეული 22 ნოემბრამდე გაგრძელდება.